სოფლიოში შთამბეჭდავი მოვლენები ყოველდღიურად ხდება, მაგრამ მათი უმეტესობა ხშირად შეუმჩნეველი რჩება. საბედნიეროდ არსებობენ ის ადამიანები, რომლებიც ამ მომენტების ვიდეოზე დაფიქსირებას ახერხებენ. ამ ეპიზოდში წარმოუდგენელ მოვლენებს გაჩვენებთ, რომლებიც ნამდვილად გაგაოცებთ. მექსიკაში გადაღებული ეს კადრები ნათლად გვიჩვენებს, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც ელექტროსადენებზე ზედმეტად ბევრი ჩიტი ჯდება. ეს შემთხვევა იმდენად შემაძრწუნებელი აღმოჩნდა, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ შემთხვევის ადგილზე პოლიცია გამოიძახა. ოდესმე თევზის წვიმა გინახავთ, ეს მოვლენა რეალურია და ჰონდურასში ის წელიწადში რამდენჯერმე ხდება. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ყველაფრის მიზეზი ძლიერი ქარი ან ტორნადოა, რომელსაც თევზები ჰაერში ახავს და შემდეგ მათ უკან აბრუნებს. ჩვენს პლანეტაზე 800-მდე ტალახის ვულკანია. მათ წარმოსაქმნელად სპეციალური პირობებია საჭირო. დედამიწის ქერქის დახრილობა, მიწისქვეშა წყლები და ნიადაგში ნავთობისა და აირების არსებობა ასეთ უნიკალურ ფენომენს ქმნის. ტალახის ვულკანი, რომელსაც ახლა ხედავთ, მალაიზიაში მდებარეობს და ის უკვე 3-ჯერ ამოიფრქვა. ეს კადრები 2025 წლის 24 სექტემბერსაა გადაღებული. Hả? Nó xuống đây nè. Dỡ lại. Sao với phải đạp nè. მოულოდნელად ბანგკოკის ცენტრში დიდი ზომის ნაპრალი გაჩნდა. მისი წარმოქმნის მიზეზი კი მეტროს მშენებლობის დროს დაშვებული შეცდომა გახდა. ავსტრალიის შტატის სამხრეთ უელსის ერთ-ერთ მდინარეში წყლის დონის აწევის გამო ათასობითობას საცხოვრებელი ადგილის შეცვლა მოუწია. მათ ბინა ერთ-ერთი ფერმერის ბაღში დაიდეს. 2016 წლის გაზაფხულზე მადაგასკარის რამდენიმე რაიონში ათასობით კალია გამოჩნდა. ადგილობრივი მოსახლეობა და ხელისუფლება მათგან თავის დაცვას მთელი ძალებით ცდილობდა. Wow! Oh my god! Oh my lord! Holy that is a giant shooting star. 2021 წლის 25 მარტს ორეგონის მაცხოვრებელთა უმეტესობა ფიქრობდა, რომ მათ ჩამოვარდნილი ვარსკვლავი დაინახეს, მაგრამ რეალურად ეს რაკეტის Falcon 9-ის ატმოსფეროში შემოსვლის კადრებია. რაკეტის გაშვებიდან ერთი თვის შემდეგ ის ნაწილებად დაიშალა. ამიტომაც ადამიანებმა იფიქრეს, რომ ისინი მეტეორის წვიმას ხედავდნენ. Mom, Dad. Mom. Dad. Mom. ჩინეთის ერთ-ერთი ქალაქის მაცხოვრებლებმა წარმოუდგენელი მოვლენა დააფიქსირეს. ამ ფენომენის წარმოსაქმნელად მზის სხივების 58 გრადუსით დახრილობა და ცაში ყინულის კრისტალებით გაჯერებული ღრუბლების არსებობაა საჭირო. ერთი შეხედვით ჩანს, რომ თითქოს კლდე იშლება, მაგრამ რეალურად თქვენ ახლა ძლიერი წვიმების შემდეგ ნიადაგში შერეულ წყალს ხედავთ. რა შეიძლება ნახოთ ყველაზე უცნაური აეროპორტში? ალბათ ეს ალიგატორია. ადგილობრივები ამბობენ, რომ ასეთი რამ აქ ხშირად ხდება. ეს კადრები კი 2024 წლის 22 აპრილს მას შემდეგაა გადაღებული, რაც აეროპორტის დაცვის თანამშრომლებმა 3 მეტრის სიგრძის ალიგატორი დაიჭირეს. ეს პოსტაპოკალიფსური ფილმის სცენა არ გეგონოთ. რეალურად ეს კადრები სან-ფრანცისკოში 2020 წლის 9 სექტემბერსაა გადაღებული. Subscribe to our podcast, visit kqed.org/forum, and for the latest updates, Jeff Zillow, but we're going to continue Jeff Tucker. ქალაქის სიახლოვეს მდებარე ტყე თითქმის სრულიად დაიწვა, რის გამოც ჰაერში დიდი რაოდენობით კვამლი აიჭრა, რამაც საბოლოოდ ცას ასეთი უცნაური ფერი მიანიჭა. Sky has turned red. საიმპერატორო პინგვინები მხოლოდ ანტარქტიდაზე ბინადრობენ. ამიტომაც მათი ავსტრალიის სანაპიროზე დანახვა ამ ადამიანებისთვის ნამდვილად მოულოდნელი აღმოჩნდა. Oh shit. Wow. Are you a little lost? Yeah.
ამ პინგვინს 3400 კილომეტრის გადალახვა მოუწევდა, რათა ის ამ სანაპირომდე მოსულიყო. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ყველაზე გრძელ დისტანციაზე მოგზაურობაში ეს პინგვინი ნამდვილად რეკორდსმენია. What have we found at the beach today, kids? He is almost as big as you guys. Wow. Or she. 2019 წლიდან ეგვიპტეში მოქმედებს კანონი, რომლის თანახმადაც გიზის პირამიდაზე ასვლა ყველასთვის აკრძალულია. კანონდამრღვევებს დიდი რაოდენობით ჯარიმის გადახდა და ქვეყნიდან დეპორტაცია ემუქრებათ, მაგრამ როგორც ჩანს, ეს შეზღუდვა ცხოველებს საერთოდ არ აშინებთ. That's some scary get here. ამერიკაში მდებარე მეისონის ოლქში მცხოვრები ადამიანები ასეთ მოვლენას ხშირად ხედავენ. ხანდახან მდინარე კალაპოტს იცვლის და ის პირდაპირ გზაზე მოედინება. ასეთ დროს თევზები ერთი წყალსაცავიდან მეორეში მოსახვედრად დინების საპირისპირო მიმართულებით სურავენ. ასე გამოიყურებოდა კუნძული მენორკას მიმდებარე წყლები მას შემდეგ, რაც სანაპიროსთან ათასობით მედუზა გამოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ადამიანებისთვის საფრთხეს არ წარმოადგენენ, იმ დღეს ზღვაში შესვლა ვერავინ გაბედა. ალჟირში მცხოვრები ეს ადამიანები უდაბნოში სასმელ წყალს ეძებდნენ, მაგრამ მათ შემთხვევით ნავთობი აღმოაჩინეს. هذا ما قدروش يخدموه ولا وشنو؟ ها البترول ليه داش حقهم البلاد؟ ჩანს, რომ ეს აღმოჩენა მათთვის კარგი ამბავი ნამდვილად არ ყოფილა. ალჟირი ნავთობის მარაგების რაოდენობით მსოფლიოში მე-16 ადგილს იკავებს, მაგრამ ქვეყანაში სასმელი წყალი ძალიან ცოტაა. ძლიერი შიშის მომენტში ცხოველებს უცნაური ქცევა ახასიათებთ. წრეზე მოძრაობით ირმები მშვიდდებიან. ყველაზე სუსტი ცხოველები წრის ცენტრში ინაცვლებენ, რადგანაც ისინი ასე მტაცებლებისგან უფრო მეტად დაცულნი არიან. როდესაც მზე ძალიან დაბლა, ხოლო მისი სინათლე წვიმის ღრუბლებში ხვდება, სხივები გარდატყდება და იმგვარად იფანტება, რომ ცა მწვანე ფერს იღებს. წრეზე სიარული ირმების გარდა ცხრებში შეინიშნება. ხანდახან ამ ყველაფრის მიზეზი შემთხვევითი ინფექციებია, რადგანაც ცხოველებში თავს ნევროლოგიური დარღვევები იჩენს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ასეთი მოქმედება საკუთარი ფარის წევრების ქცევის კოპირებით აიხსნება. ალბათ ვერავინ იფიქრებს, რომ ამ მიწის ქვეშ შესაძლოა თოვლი იყოს.
ტაივანში ტალახის ვულკანი წელიწადში რამდენჯერმე იფრქვა, მაგრამ ყოველ ჯერზე ის ადამიანებში გაოცებას კვლავ იწვევს. ხანდახან აირების გამო ტალახთან ერთად ცეცხლიც იწვის. ეს ცეცხლოვანი წყარო ჩინეთის ერთ-ერთ პროვინციაში მდებარეობს. ერთი შეხედვით ის უბრალოდ წყაროს ჰგავს, მაგრამ თუ წყალთან სანთებელას აანთებთ, ის აალდება. ამ ყველაფრის მიზეზი კი ისაა, რომ მიწისქვეშ დიდი რაოდენობით ბუნებრივი აირია. ჭიანჭველებისთვის ასეთი გუნდური მოქმედება უცხო არა. როგორც წესი, ისინი საკუთარ საცხოვრებლებს მიწისქვეშ აგებენ, მაგრამ წყალდიდობების შემთხვევაში მათ ზედაპირზე ამოსვლა უწევთ. ასეთ დროს ჭიანჭველების კოლონია ცოცხალტივს პირდაპირ წყლის ზედაპირზე ქმნის. ასეთ მდგომარეობაში ყოფნა მათ რამდენიმე კვირა შეუძლიათ. ამ სახლის მაცხოვრებლებს სახურავიდან მუდმივად გაურკვეველი ხმები ესმოდათ. ამიტომაც მათ გადაწყვიტეს გაერკვიათ თუ რა იმალებოდა მათი სახურავის ქვეშ. როგორც აღმოჩნდა, ბამურების კოლონია მესადგილი დიდი ხნის წინ მიისაკუთრა. ¿Alguien sabe qué está pasando en el río Rima? ასეთი ლანდშაფტი კანარის კუნძულების მაცხოვრებლებმა შექმნეს. მათ ნახევარმთვარის ფორმის ქვის კედლები ააგეს, რათა მცენარეები ძლიერი ქარისგან დაეცვათ. ვულკანის ფერფლი კი ტენიანობის შესანარჩუნებლადაა საჭირო. ოდესღაც ეს ადგილი სოფლის მეურნეობისთვის გამოუსადეგარ ადგილად ითვლებოდა, მაგრამ დღეისათვის აქ ყურძენი მოჰყავთ. სოფლიოში რამდენიმე ადგილი არსებობს, სადაც ასეთ უცნაურ ქვებს შეხვდებით. ქვებზე ჩაქუჩის ან რაიმე სხვა ნივთის დარტყმით ისინი სხვადასხვა ჟღერადობის ხმებს გამოსცემენ. ქვების ამ უცნაური უნარის ამოხსნას უამრავი მეცნიერი ცდილობდა, მაგრამ რეალური მიზეზი დღესაც არავინ იცის. მიუხედავად იმისა, რომ სტრომბოლი მცირე ზომის ვულკანური კუნძულია, მას ადამიანების გაოცება ნამდვილად შეუძლია. ოდესმე უდაბნოში დაწყებული წყალდიდობა გინახავთ, საქმე იმაშია, რომ ძლიერი წვიმების შემდეგ ისრაელში მდებარე დამშრალი მდინარის კალაპოტი წყლით კვლავ გაივსო, რის შემდეგაც ასეთი უჩვეულო სანახაობა წარმოიქმნა. תראה איך הוא מתחיל עכשיו. יואו, איזה עוצמה. אני שולח לעיתון עכשיו. הטלוויזיה, הופה, הגיע למטה. הנה ההתחלה של השיטפון הגדול. ופה הוא כבר זורם לכביש. שומעים את הרעש? ალბათ უკვე მიხვდებოდით, რომ ჭიანჭველები ხშირად საკმაოდ ჭკვიანურად იქცევიან. წინაღობის დასაძლევად ხანდახან ისინი ერთიანდებიან და ბუნებრივ ხიდებს ქმნიან. ისლანდიაში ვულკანის ამოფრქვევა ხშირად ხდება, მაგრამ ის ასეთი შთამბეჭდავი ყოველთვის არაა. ასეთ შთამბეჭდავ კადრებს ყოველდღე ვერ ნახავთ. That is so scary. That is so scary.
and listen to that pour over the mountain and come. I got that one. ეს სანაპირო უმჯობესია ღამით ნახოთ. ასეთ შთამბეჭდავ მოვლენას ჩინეთში მდებარე კუნძული პინტანის სანაპიროზე მხოლოდ ზაფხულში ნახავთ. ლურჯი ნათების მიზეზი მიკროორგანიზმები არიან, რომლებიც ნებისმიერ გამღიზიანებელზე მსგავსი ფორმით რეაგირებენ.